რა მეზიზღება წარმოუდგენლად იმ სიიდან ერთ-ერთი, ნუ ეს რომ მეზიზღება რაც სახეს გავუკეთე ფაქტია. მეორე არის, როდესაც მიდიხარ, არის ძალიან დიდი საცობი, ვიღაც ცდილობს ძალიან ცუდად გადმოჭრას, აი იმდენად ცუდად, რომ არავინ არასდროს დაუთმობს და გაატარებს. შენ მიიღებ გადაწყვეტილებას, რომ გაატარო, იმიტომ რომ კარგი ადამიანი ხარ და მის მდგომარეობაში შეხვედი, მაგრამ თვითონ ვერ ხვდება, რომ გადაგიხადოს მადლობა. მეზიზღება ადამიანები, რომლებსაც მადლობის გადახდის უნარი არ აქვთ. კარგად. კიდევ მეზიზღება აი მართლა საშინელი საცობი რომ არის, აი საზიზღარი ყველაფერი რომ გადაჭედილია და ვიღაც ჭკვიანი რომ გადაწყვეტს მეორე ზოლიდან ესე ჩაგიქროლოს და მერე შენ იძულებული ხარ და ვალდებული რომ შენ წინ ჩააყენო რომ მალე გავიდეს, ანუ მე დებილი ვარ რომ ვდგავარ და ველოდები ჩემ რიგს არ მეჩქარება თუ რა ხდება. გუშინ მოხდა ეგ ყველაფერი 40 წუთი ვიდექი King David-თან და ესე ამოგრიალდა მანქანა ანუ ვაფშე რატო გავატარე? Shakalaka boom boom da, boom boom shakalaka boom boom da, boom boom shakalaka boom boom da, boom boom shakalaka boom boom da. დილ მშვიდობისა. დღეს ღამით მივფრინავ და ერთად მოვემზადოთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა ხართ კარგად. კრეტაზე პატარა ჩემოდნით წავედი და არაფერი მინანია ასე. ტიტა მე მყავს პედიატრი, თან რამდენიმე დღე ქონდა საშინელი ვირუსი, ახლა უკეთესად არის, მაგრამ ცოტა სისუსტე აქვს დარჩენილი და პროფილაქტიკისთვის და მერე მივდივარ ორ ვეში. ჰაი! ჩემი სიყვარული ვინ არის? მე. ტიტეს პედიატრი არის თეა აბჟენდაძე, თოდუას კლინიკაში. იგივეს რატომ იწერს? როგორი დიდი გაზრდილ ხარ ბიჭო, პატარა-პატარა. ჩამოვედით ანალიზებზე. ერთი ცრემლი არ ჩამოგვვარდნია. ხო, ისეთი დიდი ბიჭია, რომ არ მჯერა. ყველაფერი არის კარგად. ტიტე წავა მამიკოსთან და მე გავიქეცი ორ ვეში. ჩემი დამტენი. პირველი ვიწყებთ ლაზერით. ან აქცია აქვთ მეგობრებო, თუ მთლიან ფეხს და ხელს გაიკეთებთ, ღრმა ბიკინი დაიღლია მოყვება საჩუქრად. ვიბანე თავი და გადავედით ფრჩხილზე ვიკეთებ ერთად, რომ მალე მოვრჩა. სილამაზე. როგორც ყოველთვის ნინოს იდეალური ნამუშევარი. თმაც იდეალურად, როგორც ყოველთვის. მეგობრებო, ტატუებს და თმებსაც გაწუხებთ, ორ ვეში კეთდება ნემსით ეპილაცია ძალიან წვრილად და დღეს უნდა ვცადო პირველად და გაჩვენებთ თან როგორც ვიცი არის უმტკივნეულო. აი ამ რამდენიმე ღერს ვერ ვშველი ვერაფერს და ვცადოთ. არა, საერთოდ არ არის მტკივნეული მეგობრებო, ოდნავადაც. ორვე მდებარეობს ფალიაშვილის 17 ნომერში. კარგად. ესეთი ქაციშვილი ძალიან დიდი ხანი არ ვყოფილვარ. ვიდეოს ჩაწერას ვიწყებ მეოცედ, იმიტომ რომ წესიერად ვერ ვლაპარაკობ. ვიღე ულამაზესი საჩუქარი და ერთად გავხსნათ და თან მოვიზომოთ. ბოლო პერიოდში ამოჩემებული მაქვს წითელი ფერი, ამიტომ განსაკუთრებით მიხარია ამ ორეულის გამყუთვა. ასე. რა ლამაზია! წვიმა მომინდა. ანუ თან თხელია, თან კაი დგომა აქვს, თან კაი ნაჭერია. <gasps> ძალიან მომწონს! ანუ ულამაზესია, ძალიან მომწონს. სხვადასხვა ფერის სეტები აქვთ და ულამაზესი საწიმარები გადახედეთ გვერდს. ძალიან დიდი მადლობა. პატარა აპდეითი ჩემს მანქანაზე. უკვე ორ თვეზე მეტია რაც მყავს და მინდა თავიდან გავუწიო რეკომენდაცია, იმიტომ რომ არის საოცარი მანქანა, არც ერთხელ არანაირი პრობლემა არ შემქმნია და არც ერთხელ მოუშლია ჩემთვის ნერვები, რაც ძალიან იშვიათია. როგორ ხართ მეგობრებო? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა ხართ კარგად. გამომყევით აღმაშენებელზე ჯილის ცენტრში, მინდა დაგათვალიერებინოთ ახალი მანქანები. თან როგორც გავიგე, ჩემი მოდელის მარაგებით შეივსო. ესეც ჯილი ატლას ქული, ჩემი მანქანა, სხვათა შორის თეთრი ფერის მანქანები დიდად არ მიყვარს, მაგრამ ეს კონკრეტული ძალიან მომწონს და ძალიან ეფექტურია. ეს მანქანები იყიდება უსწრაფესად და ვინმე თუ ფიქრობთ, სწრაფად მოიფიქრეთ. ეცვლეთ გვერდით, სადაც გვყავს ჯილი მონჯარო, რომელსაც აქვს 235 ცხენის ძალა, 2-დან 2 ტურბო ძრავა აქვს და ჯილიში არის ყველაზე მაღალი კლასის მანქანა. ძალიან ლამაზი დისკები აქვს. ვაუ! როგორი მდიდრული და ლამაზია. გთხოვთ რა ლამაზია? ერთი არის Preface, მეორე არის Emgrand. გაჩვენებთ ორივეს ვიზუალურ მხარეს. განსხვავებული ძრავი და კომპლექტაცია აქვს, რა თქმა უნდა, და ფასიც შესაბამისი. ამიტომ თქვენი გემოვნების და სურვილის მიხედვით შეგიძლიათ აარჩიოთ 2-დან 2 ტურბინირებული ძრავი გინდათ თუ 1 და 5. არ დაგავიწყდეს, რომ შეგიძლია ისარგებლო ტრეიდინითაც. ჯილის ცენტრში დაგხვდებათ მეორადი მანქანებიც, რომლის ფასებიც ძალიან ხელმისაწვდომია. ეს კონკრეტული მოდელიც მეორადია. მართლა ძალიან მიყვარს ეს მანქანები. და რა თქმა უნდა, ეს ვიდეო უნდა დავასრულო ელექტრომანქანით, თუ ელექტრომანქანით ხარ დაინტერესებული, მინდა გაგაცნო ეს უსაყვარლესი მოდელი. ჯერ ფერი მომწონს განსაკუთრებით, მერე 5 წლიანი გარანტია აქვს, იდეალურია ქალაქში გადასაადგილებლად და განსაკუთრებით კარგია სტუდენტებისთვის. ჯილის ცენტრი მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანზე 152 ნომერში. ბედნიერი დღე მეგობრებო.